მოგესალმებით მეგობრებო, დავბრუნდით ჩემბეკის საბრძოლო კვირით და ამ კვირას ვაშინგტონიდან გადმოვხდებით პირდაპირ ლას-ვეგასში UFC-ის მშობლიურ ქალაქში. გვექნება Fight Night-ი მთავარი ბრძოლით მანელ კაპე კიოჯი ჰორიგუჩის წინააღმდეგ. მანელ კაპე flyweight-ში მეოთხე ნომრადაა ახლა და ძალიან ახლოსაა ქამართან. ხოლო კიოჯი ჰორიგუჩი წინა წელს დაბრუნდა UFC-ში და სულ რაღაც ორი ჭუბის შემდეგ მეცხრე ნომერია რანკინგში და შეეცდება წაართვას თავისი ადგილი მანელს. ამ ქარზე ქომეინი გვაქვს დიდი ბიჭების დაპირისპირება იონ კუტელაბა ნავახო სტერლინგის წინააღმდეგ. UFC ვეტერანი იონ კუტელაბა შეეცდება გააჩეროს ახალზელანდიელი პროსპექტი ნავახო სტერლინგი და ჩაუხშოს ჰაიპი. ქარზე გვაქვს ასევე სხვა ჯიგრული ჭუბები, მაგრამ განსაკუთრებული არის ეს კარდი ჩვენთვის ქართველებისთვის, იმიტომ რომ ამ ქარდზე ZZ ორი ქართველი ჩაატარებს დებიუტს. პირველი ქართველი იქნება ოთარ ტანზილოვი, რომელმაც ერთხელ იჩხუბა დანა ვაითის კონტენდერების სერიაში, დამარცხდა იქ split decision-ით, მაგრამ ეხლა იძლევა შანსი და UFC-ში დაუპირისპირდება ასევე ახალწვეულ და დებიუტანტ შეინ კოლინზს. ხოლო მეორე ქართველი ყავს ლევან ჩოხელი, რომელსაც ამდენი ხანია ველოდებით UFC-ში. იგი დაუპირისპირდება ლეონ შაჰბაზიანს, ედმენ შაჰბაზიანის ძმას, რომელიც მსგავსად გააკეთებს დებიუტს. ესეთი ჯიგრული კარდი გვაქვს საერთო ჯამში, ორი განსაკუთრებული ქართველების ჭუბით, როგორც თქვი, და დავიწყოთ ჩვენი ვიდეო. თხოვნა მექნება რომ დავალაიქოთ, გამოვიწეროთ არხი და დამიწეროთ კომენტარები. სანამ უშუალოდ ამ კვირის ჭუბებზე გადავალ, რა თქმა უნდა ჩავხედოთ წინა კვირას, მით უმეტეს ესეთი განსაკუთრებული კვირა იყო. თეთრი სახლის ქარდზე მაქვს საუბარი. პროგნოზებს რო ჩავხედოთ, რაც მქონდა გაკეთებული წინა კვირას, სულ 7 ჭუბი იყო მოგეხსენებათ, აქედან 5 წამოვიდა, 2 ვერ გამოვიცანი, ერთი იყო co-main event-ი, 45-ზე მეტი რაუნდი მქონდა ნათქვამი პერეირა განეს ჭუბში, არ წამოვიდა მეორე რაუნდის დასაწყისში და ფინიშა განე პერეირა და ყველაზე მთავარი რაცა ილია დამარცხდა სამწუხაროდ, რა თქმა უნდა ილია მქონდა დაფიქული, ორი სიტყვით მინდა ვთქვა ილიას ამბავი, სულ 2 დღეც არ არის გასული, ეხლა ვიდეოს რო წერ ილიას ჭუბის შემდეგ, ძალიან ბევრი ლაპარაკია, ძალიან ბევრი მითქმა-მოთქმა მიდის. მინდა ჩემი პირადი აზრი დავაფიქსირო, კომენტარები ვნახე ქართველების, ძალიან ბევრი ისეთი ადამიანი ჩაერთო, ვისაც არანაირი შეხება არ აქვს საერთოდ MMA-სთან, მაგრამ მოსალოდნელი იყო, რა თქმა უნდა, უბრალოდ ის არ იყო ჩემთვის მოსალოდნელი, რომ ილია დამარცხდებოდა ამ ჭუბში. ესეთი დიდი ჭუბი როცა არის ხოლმე, საერთოდ ყველა ერთვება საქართველოში. პატარა ბავშვიდან დაწყებული, უფროს თაობაზე დამთავრებული. აქაც ზუსტად ეს მოხდა, ყველამ ნახა საერთოდ ილიას ჭუბი და ეხლა აკეთებენ კომენტარებს და იძახიან თავის აზრს. გააზრებული მქონდა და ვიცოდი რომ შეიძლებოდა გეიჯის დაემარცხებინა ილია, მაგრამ აი მსგავს სტილში, მსგავსად ნამდვილად არ მეგონა. თუ გეიჯი მოუგებდა, ფიქრობდი რომ რაღაცას საიდანღაც ერთ დარტყმას აი გაცვლებში ილია რომ მიყვებოდა, მაგ დროს რაღაცა ძალიან ყრუ რაღაცას გაარტყავდა და მასე დააფინიშებდა. აი ესე თუ დაღლიდა და ნელ-ნელა ესე თუ დაშლიდა ილიას, რა ვიცი, 100 წელი ვერ ვიფიქრებდი. მე რაც დავინახე და როგორც გავაანალიზე, ილია იყო გამოსული თავიდანვე, რომ გაცვლებში ჩაეთრია გეიჯი, მიწოლოდა და თავიდანვე გაეთიშა. ილიამ ამ ჭუბში არ იჭუბა ის ჭუბი, რასაც ჭუბობს ხოლმე და იყო გადასული პირდაპირ ფინიშზე. მეორე რაუნდის ბოლოს იყო ამის შანსი, მაგრამ აი ეგ რო ვერ მოახერხა, მანდ რო ვერ მოახერხა ილიამ, შემდეგ უკვე ძალიან სტატიკური გახდა, დაიღალა, ვეღარ მოძრაობდა, თავსაც დიდად არ ამოძრავებდა და მოახერხა გეიჯი, მოკლედ მისი დამარცხება ნელ-ნელა დაშალა და ვნახეთ მეოთხე რაუნდის ბოლოს ალექსანდრე თოფურიამ გააჩერა უბრალოდ ჭუბი, იმხელაზიანი ქონდა ილიას მიღებული. აზრი აღარ ქონდა უბრალოდ მეხუთე რაუნდში ტყუილა კიდე დამატებითი ზიანის მიღებას. ერთ რაღაცას მინდა კიდე შევეხო, ბევრი ლაპარაკი იყო იმაზე თუ რატომ და როგორ ვერ დააფინიშა ილიამ გეიჯი მეორე რაუნდის ბოლოს, გახსოვთ ალბათ ის სიკვენსი, ოქტაგონის კედელთან რო ყავდა მიმწყდეული ბოდიშოთები თავის სტილში რო გაუტარა და დასვა ძირს გეიჯი, რატო არ მიყვაო, ბევრი იძახდა. და იცახის, მაგრამ მე მაინც არ გავაკრიტიკებ ილიას, იმიტომ რომ ჩვენივრად ჩახვა ძირს, გადავიდა full mount-ზე და წავიდა submission-ებზე, ანუ ჯერ armbar-ი ცადა, არ გამოუვიდა, მერე დაბრუნდა ისევ full mount-ზე და მეორეჯერ კიდე triangle-ი ცადა, თითქმის შეკრა ფეხები, გამოუძრა გეიჯი. ყავს ჩვენ ნანახი გეიჯი, მსგავსად დაფინიშებული, თუნდაც ხაბიბთან როგორც დაფინიშდა.
ათრევდა ხაბიბი მართალია იმ ჯგუფში, ნოკდაუნი ესე არ მიუცია როგორც ილიამ მიცა, მაგრამ ძირს როცა ყავდა, ზუსტად მსგავსად full mount-ში გადააждდა და full mount-დან შეუკრა ფეხებით ტრაიანგლი, მერე თავის ზურგზე გადავიდა და ეგრე გაგუდა. მამას გარდა კიდე ოლივეირასთან ჯგუფში, ოლივეირამ ნოკდაუნი რომ იცა მსგავსად როგორც ილიამ მისცა გეიჯის, მასე ჩაყვა მერე ძირს ოლივეირა და ზურგი აუღო და გაგუდა. ანუ ჩვეულებრივი კლაბენცაბი ქვია მაგას, ჩვეულებრივი გზა იყო, ფიქრობ ილია იცოდა რომ მსგავსად შეიძლებოდა გეიჯის დაფინიშება და დანოკდაუნებულს ჩაყვა და ცადა საბმიშენი უბრალოდ არ გამოუვიდა რა. მე მაინც მან არ გავაკრიტიკებ ილიას ესე რატო არ მიყვაო ground and pound-ითო საბოლოო ჯამში ესეთი შედეგი გვაქვს ეხლა ვეღარაფერს ვეღარ შევცვლით ერთადერთი შეგვიძლია იმაში დარწმუნებულები ვიყოთ რომ ილია ამ ჩხუბის შემდეგ ბევრად გაიზრდება იმხელა ზეწოლაც აღარ იქნება იმ ნოლიანის დაკარგვის ამაზე ხშირად ლაპარაკობენ ხოლმე მებრძოლები როცა დაუმარცხებლები არიან ძალიან დიდი ზეწოლაა მათზე და შემდეგ ერთი წაგების შემდეგ ესე ვთქვათ ეხსნებათ ეს ზეწოლა დიდი ალბათობით ამ ჩხუბის რემატჩსაც ვიხილავთ და აი მან დაამტკიცებს ყველაფერს ილია. ამით არაფერი არ დასრულებულა 29 წლისაა ილია თოფურია ახალგაზრდაა ძალიან ბევრს მიაღწია აქამდე კიდე უკეთესი დაბრუნდება და უფრო ბევრს მიაღწევს. გადავიდეთ ამ კვირის კარტზე, დავიწყოთ მთავარი ჩხუბით ტრადიციულად და ჩავყვეთ ნელ-ნელა ქვემოთ მანელ კაპე არის თავარი main event-ი კიოჯი ჰორიგუჩის წინააღმდეგ. ეს ჩხუბი არის რემატჩი, პირველი ჩხუბი იყო თითქმის 10 წლის წინ 2017 წელს რაიზინში გაიმართა, მოიხსენებათ რაიზინის მებრძოლები იყვნენ ორივე, მაქედან არიან გადმოსულები. იმ ჩხუბში მაშინ ჰორიგუჩი დარჩა გამარჯვებული მესამე რაუნდის საბმიშენით. არ იყო საერთოდ ახლო ჩხუბი ჰორიგუჩიმ იქ კაპე პირველ მეორე რაუნდში დააზიანა ძალიან ბევრი ნოკდაუნი მიცა, ძლიერ დარტყმებს უტარებდა, სახეზეც ზიანი მიაყენა და ბოლოს მესამე რაუნდში საერთოდ ტეიქდაუნი გაუკეთა, შეაჯდა ზევიდან და arm triangle-ით დააფინიშა. მანელ კაპე მაშინ 23 წლის ბიჭი იყო, ჩხუბსაც რო ჩახედოთ, ძალიან სხვანაირად ჩხუბობს, რა თქმა უნდა იმის შემდეგ ძალიან გაზრდილია და ეხლა ბევრად უკეთესი მებრძოლია, მაგრამ მაინც რო ვთქვათ, მაშინ ძალიან რაშავდა, შეიძლება ესე ითქვას, ძალიან აქტიურად ჩხუბობდა, ეხლა ბევრად დინჯი არის. ჰორიგუჩი შეიძლება ითქვას, რომ მსგავსი სტილის მებრძოლია, ეხლაც მაშინ როგორიც იყო, იმას არ ვამბობ, რომ ჰორიგუჩი არაა განვითარებული იმის შემდეგ და უკეთესი მებრძოლი არაა, უბრალოდ სტილზე ვამახვილებ ყურადღებას. 32 წლისაა ეხლა მანელ კაპე, ჰორიგუჩი გახლავთ 35 წლის. დიდი არის მაინც flyweight-ისთვის ჰორიგუჩი 35 წელი ასე თუ ისე დიდია, იქიდან გამომდინარე რომ flyweight-ი ყველაზე დაბალი წონა გვაქვს, იყო UFC-ში 2016 წლამდე. მოგეხსენებათ, მაშინ სულ ახალი დივიზიონი იყო flyweight-ი 2013 წლიდან 2016 წლამდე UFC-ში იყო, სულ 8 ჩხუბი აქვს ჩატარებული, საიდანაც ერთი ჩხუბი აქვს მარტო წაგებული. და ისიც ჩემპიონთან, დემეტრიუს ჯონსონთან წააგო 5 რაუნდიანი ჩხუბი და ამის შემდეგ გაუშვეს UFC-დან, არავინ არ იცის, რატო გაუშვეს, თან დემეტრიუს ჯონსონთან რო წააგო 3 ჩხუბი მოიგო მერე ზედიზედ და გაუშვეს, წავიდა რაიზინში. დიდი ალბათობით დემეტრიუს ჯონსონი საერთოდ რო არ ყოფილიყო ამ დივიზიონში, მაშინვე უკვე ჩემპიონი იქნებოდა ჰორიგუჩი ამ წონაში, მოკლედ როგორც იყო გაუშვეს, რაიზინში იყო, რაიზინში ჩხუბობდა 2020 წლამდე. და შემდეგ გადავიდა ბელატორში, ოღონდ ანუ ხან ბელატორში ჩხუბობდა, ხან რაიზინში, აქვთ ეგეთი საშუალება მან რომ რაიზინგ და ბელატორი როგორც ვიცი, რაღაც შეთანხმებულები იყვნენ ერთმანეთთან და ხდებოდა ხოლმე მებრძოლების გადასვლა, გადმოსვლა ესე. კაი კარიერა აქვს, 36-5-ი აქვს, სულ 51 ჩხუბი აქვს ჩატარებული, ძალიან გამოცდილია ჰორიგუჩი. ორი ჩხუბია, ეხლა რაც UFC-ში დაბრუნდა, ჯერ ტაგი ულანბეკოს ეჩხუბა, დააფინიშა მესამე რაუნდში და ეხლა ბოლოს ამირ ალბაზის აჩხუბეს თებერვალში. ფიქრობ მანელ კაპეს თუ მოუგო ეს ჩხუბი, წაართმევს საერთოდ ყველაფერს, ჰაიპსაც, საერთოდ ყველაფერს და შემდეგი ის იქნება ქამრისთვის. თან მაგას იწახის, რაც დაბრუნდა ყველა ჩხუბში, რომ ქამარი მინდაო, ქამარზე ჩხუბი მინდაო, დაჟე ულანბეკოს რომ მოუგო, თქვა რომ პანდოჟასთან მინდაო ჩხუბიო, მაშინ პანდოჟა იყო ჩემპიონი, თან
ანუ გუნდელები არიან და თან ისეთი გუნდელები არიან, რომ ერთმანეთთან აქვთ ნავარჯიშები ძალიან ბევრი, იმიტომ რომ ერთი წონა არიან. მანელ კაპეს რაც შეეხება 2021 წელს შემოვიდა UFC-ში თავიდან. კარგად ვერ გამოიყურებოდა, თითქოს რაღაც ფეხი ვერ მოიკრიფა, მაგრამ თავშია, ეხა flyweight-ის თავში მეოთხე ნომრად არის განწესილი და მის წინ არიან უბრალოდ დაცურუ ტაირა, ალექსანდრე ბატნოჟა და ჩემპიონი ჯოშუა ვანი. ეს სამი მებრძოლი დიდი ალბათობით ამ ჩხუბის შემდეგ თუ გაიმარჯვა ამ ჩხუბში, ესით კამარიელის, რა თქმა უნდა, თუ პანტოჟა მანამდე არ გამოკეთდა, იმიტომ რომ პანტოჟა რო გამოკეთდება, აუცილებლად უნდა იჩხუბოს ვანთან ისევ რემატჩი. პრაიმშია ეხლა ძალიან კარგად გამოიყურება, ბოლო ჩხუბებია, მართლა უმაღლესი დონის მებრძოლია, ჩემი ერთ-ერთი საყვარელი მებრძოლია საერთოდ. ეს მეორე ჩხუბი მანელ კაპესა და ჰორიგუჩის შორის სრულიად განსხვავებული იქნება. ვფიქრობ, ძირითადად დგომში გაიმართება. ტეიქდაუნებს თუ ვინმე შეეცდება ამ ჩხუბში, ეს იქნება ჰორიგუჩი, მაგრამ უენდობი კაპეს ტეიქდაუნ დიფენს მართლა ძალიან მაგარი ტეიქდაუნ დიფენსია კამკაც და ძირითადად აი ესეთ სუფთა მოჭიდავეებს უფრო ადვილად უგებს ხოლმე, იქიდან გამომდინარე, რომ იბლოკავს ტეიქდაუნებს და შემდეგ დგომში უგებს მათ. თუმცა არაერთხელ გვინახავს უშუალო სტრაიკერებიც ძალიან მაგრად დაეჩაგროს. ფავორიტია კაპე და ვფიქრობ, ასეც უნდა იყოს. ვფიქრობ, საკმაოდ თანაბარი ჩხუბი იქნება, ორივე მებრძოლს ექნება შანსი. თუმცა საბოლოო ჯამში მაინც კაპესკენ გადავიხრები და ვიტყვი, რომ რთული 5 რაუნდიანი ჩხუბით დარჩება გამარჯვებული მანელ კაპე. ძალიან მომწონს კიოჯი ჰორიგუჩიც, ძალიან მაგრა ვალეშიკობ, მაგრამ მანელ კაპე ისეთ ფორმაშია ეხლა უბრალოდ ვერ გადავიხრები ჰორიგუჩისკენ რა. გადავიდეთ კომენ ივენტზე, რაც გვაქვს იონ კუტელაბა ნავაჰო სტირლინგის წინააღმდეგ. იონ კუტელაბა UFC ვეტერანია, ძალიან დიდი ხანია უკვე UFC-ში მოვაწეობს. მართალია ხან აქვს ხოლმე წაგებები, ხან მოგებები, ძალიან 50-50 მებრძოლია, მაგრამ ამდენი ხანია უკვე UFC-ში გაკაჩა და ეს დასაფასებელია ჩემი აზრით. თან ბოლო რამდენიმე ჩხუბია, კარგად გამოიყურება ძალიან. თავის ბოლო ჩხუბში უმარსის მოუგო. დიდი ანდერდოგი იყო კუტელაბა და მოახერხა პირველივე რაუნდში გილიოტინით დაამარცხა. იმის წინ მოდესტას ბუკაუსკასთან აქვს წაგება სპლიტ დესიჟენით, რომელიც ჩემი აზრით მსაჯებმა წაართვეს, ეგ ჩხუბი უნდა მოეგო. და ეგ ჩხუბი რომ არ წაერთმიათ, ეხლა იქნებოდა 4 ბრძოლიან ვინინგ სტრიქზე. იმიტომ რომ ბუკაუსკასის ჩხუბის წინ იბო ასლანი ყავს დაფინიშებული და იმის წინ ივან ერსლანს მოუგო. 32 წლისაა, 32 ჩხუბი აქვს ჩატარებული, ძალიან გამოცდილია. სამბოდან არის გადმოსული, უყვარს ტეიქდაუნები, ძალიან გიჟური სტილი აქვს და თვითონ ესეთი გიჟი პერსონაა. ძალიან აგრესიული სტილი აქვს, პირველ რაუნდში ძირითადად დებს ყველაფერს. და თუ ვერ მოახერხა ხოლმე თავისი მეტოქის დაფინიშება, მერე იღლება ხოლმე. ვფიქრობ, ამ ჩხუბშიც მსგავსად შეეცდება ნავაჰო სტირლინგთან. ნავაჰო სტირლინგი გახლავთ ახალზელანდიელი მებრძოლი, City Kickboxing-დან, ადესანიას დარბაზიდან 9-0-ზე აქვს ბალანსი, დაუმარცხებელია და აგერ UFC-ში უკვე 4 ჩხუბი აქვს ჩატარებული ბოლო ჩხუბში. ფინიში მოიპოვა, მანამდე არ ქონდა ფინიში აღებული. სტრაიკერია ეს კაცი. ვფიქრობ, დიდი შანსი აქვს კუტელაბას. მართლა ძალიან კარგად ჩხუბობს პირველ რაუნდს, თან აქვს ისეთი სტილი, რომ ტეიქდაუნებს აკეთებს, საერთოდ ყველა მხრიდან. აქვს ძიუდოგდებებიც და თავისუფალ სტილშიც აკეთებს ტეიქდაუნებს და ძალიან აგრესიულად მიყვება მერე ძირს. ასე რომ ვფიქრობ, პირველ რაუნდში კუტელაბას ექნება შანსი, აუცილებლად სტირლინგს რამე რომ მოუხერხოს, მაგრამ აი მერე ვფიქრობ, რომ სტირლინგი უფრო აუკრიფავს. კოეფიციენტებს რო ჩავხედოთ 1 და 29 აქვს სტირლინგს, კუტელაბას აქვს 3 და 53. ვფიქრობდი ამ ჩხუბში, რომ კუტელაბას მივდობოდი და დამეფიქა, მაგრამ საბოლოო ჯამში ნავაჰო სტირლინგის მხარეს გადავიხრები და ვიტყვი, რომ 3 რაუნდიანი დესიჟენით მეორე-მესამე რაუნდს მოუგებს კუტელაბას და დარჩება გამარჯვებული. თან UFC-ს ბოსტონს ის ნელ-ნელა ესე ბილდაპს უკეთებს და ვფიქრობ, რომ ამ ჩხუბში გამარჯვების შემთხვევაში დიდი ამბები ელის სტირლინგს მომავალში. შემდეგი ჩხუბი კრისტიან როდრიგეზი ჰიდერ ამილის წინააღმდეგ. ამ ჩხუბისთვის ვნახე ერთი MMA კონტენტ კრეატორის პოსტი და იქ ამბობს, რომ
ეს ჩხუბი არის მატადორი ხარის წინააღმდეგო და მართლა ძალიან ვეთანხმები ჰიდერამილი არის ხარი ამ შემთხვევაში და კრისტიან როდრიგეზი მატადორის როლშია. ჰიდერამილი არის მებრძოლი, რომელიც გამოდის თავიდანვე თავისი მეტოქის მოსაკლავად, იქნევს საერთოდ ყველაფერს და კრისტიან როდრიგეზი არის ის მებრძოლი, რომელსაც ბევრჯერ უჩხუბია მსგავს მეტოქესთან, გადაუტანია თავიდან ესეთი ქარცეცხლი და მერე შემდეგ დაუმარცხებია, წყნარად არის ხოლმე თავიდან, ძირითადად სულ და ვფიქრობ, რომ მსგავსი სურათი გვექნება ამ ჩხუბში. ჰიდერამილი არის ამერიკელი მებრძოლი, რომელსაც უკვე 5 ჩხუბი აქვს UFC-ში ჩატარებული, თავიდან ძალიან კარგად გამოიყურებოდა 2024 წელს იჩხუბა პირველი ჩხუბი. მოიგო ფინიშით და იმის შემდეგ კიდე 2 ჩხუბი იჩხუბა. მოიგო თავისი ამ აგრესიით, ძალიან აგრესიული მებრძოლია, საერთოდ ყველაფერს დებს თავის დარტყმებში, თუმცა აგერ ბოლო 2 ჩხუბია, წაგებები აქვს. ჯოსე დელგადომ პირველივე რაუნდში დაიჭირა და დაანოკაუტა და ბოლო ჩხუბი ჯამალ ემერსთან დესიჟენით წააგო. ხოლო კრისტიან როდრიგეზს რაც შეეხება, მასაც მსგავსად თავის მეტოქისა ბოლო 2 ჩხუბი წაგებული აქვს. შეუძლია საერთოდ ყველაფერი, დგომშიც კარგად ჩხუბობს და ძირითადად მაინც გრეპლერს ეძახის თავის თავს. კოეფიციენტებს რო ჩავხედოთ 2 და 53 აქვს ჰიდერამილს, ხოლო კრისტიან როდრიგეზს 1 და 54. ვეთანხმები კოეფიციენტებს და ვფიქრობ, რომ კრისტიან როდრიგეზი დარჩება ამ ჩხუბში გამარჯვებული. ჰიდერამილი შეეცდება ვფიქრობ თავიდანვე რომ გათიშოს ის, მაგრამ ვფიქრობ ვერ მოახერხებს, შემდეგ აუკრიფავს. კრისტიან როდრიგეზი ვფიქრობ ვიხილავთ გრეპლინგში გაცვლებს და საბოლოო ჯამში 3 რაუნდიანი დესიჟენით კრისტიან როდრიგეზი მოიგებს. შემდეგი ჩხუბი ანდრე ლიმა კევინ ბორხასის წინააღმდეგ. ანდრე ლიმა გახლავთ კიდევ ერთი რიგით მეორე უკვე დაუმარცხებელი მებრძოლი ამ კარზე, 11-0-ზე აქვს ბალანსი. UFC-ში არის 2024 წლიდან, სულ რაღაც 2 წელია, რაც არის UFC-ში, მაგრამ ამ 2 წელში უკვე მოახერხა და საკმაოდ ცნობილი გახდა და MMA-ის ფანების სიყვარული მოიპოვა. პირველი ჩხუბი, რაც იჩხუბა UFC-ში იგორ სევერინოს წინააღმდეგ, ახლო ჩხუბი იყო თავიდან, მაგრამ მეორე რაუნდში იგორ სევერინომ უკმინა ხელზე მას და დისკვალიფიკაციით მოიგო ლიმამ ეგ ჩხუბი, ვინც არიცით, მერე ეგრევე რინგიდან წავიდა, ისე ეთყობოდა, ის ნაკმენი პირდაპირ ტატუ არტისტთან მივიდა და ტატუ გაიკეთა იმ ნაკმენის და ამის გამო დანავაითმა $50,000 მისცა, რაც სასაცილოა, თან კიდე ძალიან სასაცილოა ის, რომ ახლა ვნახულობ მის ჩხუბების ჩამონათვალს და იგორ სევერინოსთან გამარჯვების მეთოდი უწერია კბენა, ანუ ბაითინგ წერია. რაც ძალიან სასაცილოა. იმის შემდეგ მის რაპოსოს მოუგო ფელიპე დოს სანტოს და აგერ ბოლოს დანიელ ბარეზი მესამე რაუნდში დააფინიშა. ანდრე ლიმა არის მართლა ძალიან მაღალი დონის მებრძოლი, 27 წლისაა, აქვს უმაგრესი მუაიტაი, მართლა ძალიან მაგრად ჩხუბობს დგომში, ძირსაც მშვენიერია, ძალიან კაი გრეპლინგი აქვს. ხოლო კევინ ბორხას რაც შეეხება, 10-5-ზე აქვს ბალანსი და ამ კაცის კარიერა არის სიგიჟე. UFC-ში აქვს ჩატარებული 5 ჩხუბი, აქედან აქვს მხოლოდ 1 მოგება, მაგრამ 5-ვე მებრძოლი, ვისაც ეჩხუბა UFC-ში, 5-ვე არის და იყო პროსპექტი და ეხლა ეჩხუბება მე-6 პროსპექტს. როგორც გითხარით, 5 ჩხუბიდან 1 მოიგო მარტო და რო ჩავხედოთ წაგებები ვისთან აქვს, დებიუტი აქვს ჩატარებული ჯოშუა ვანთან 2023 წელს ეხლანდელ ჩემპიონთან, თავიდან პრობლემები შეუქმნა ჯოშუა ვანს, ნოკდაუნის მიცა, შემდეგ მეორე მესამე რაუნდში ძალიან მაგრა აუკრიფა ჯოშუა ვანმა და მოუგო. მაგის მერე ალესანდრო კოსტასთან წააგო მეორე რაუნდის ფინიშით. ალესანდრო კოსტა ვნახეთ 2 კვირის წინ და საერთოდ ძალიან აქტიურია ეხლა ამ წელსაც და ძალიან მაგარი პროსპექტია ალესანდრო კოსტა. იმის შემდეგ რონალდო როდრიგეს მოუგო ლეიზი ბოის. რონალდო როდრიგეზიც მექსიკელი პროსპექტი იყო, დაუვარდა ჰაიპი, მაგრამ მაგ დროისთვის პროსპექტი იყო, მოახერხა მაგ ერთი პროსპექტის დამარცხება. იმის შემდეგ სუმუდარჯის ეჩხუბა, სუმუდარჯიც ასე თუ ისე პროსპექტია და ეხლა ნელ-ნელა ზევით ადის და ბოლოს იმანუელ როდრიგეზთან წააგო მეორე რაუნდის ფინიშით. იმანუელ როდრიგეზიც ახალგაზრდა მექსიკელი კვლელი პროსპექტია 26 წლის. პირველ რაუნდში აქეთ აფინიშებდა ძალიან ახლოს იყო ფინიშთან კევინ ბორხასი, უბრალოდ ვერ მოახერხა და შემდეგ თვითონ დაფინიშდა. ეხლა აძლევენ კიდევ ახალგაზრდა პროსპექტს დაუმარცხებელს. არ ვიცი რატო, რას ერჩიან ამ კაცს. მართლა არ არის ცუდი მებრძოლი, ანუ ნორმალური მებრძოლია.
უბრალოდ ესე ტოპ კლასის მებრძოლი, რა ვიცი, ჯერჯერობით არ არის. 28 წლისაა, ესეც ასე თუ ისე ახალგაზრდაა. გამოსულთვის საშუალებას აშკარად არ აძლევს UFC. ვფიქრობ, მისთვის ლიმა ძალიან ძნელი ჩხუბია. ვფიქრობ, ფავორიტია ამ ჩხუბში ლიმა, გუნდშიც აჯობებს და ძირსაც უპირატესობა აქვს ლიმას და ამიტომ ჩემი ფიქრი იქნება ანდრე ლიმას გამარჯვება. გადავიდეთ შემდეგ ჩხუბზე, მელსიკ ბაგდასარიანი, მურთაზალი მაგომედოვის წინააღმდეგ. მელსიკ ბაგდასარიანი არის სომეხი მებრძოლი, არის კიკბოქსიორი, ერთპიროვნულად დგომის მებრძოლია. პრობლემები თუ ექნება, ძირს ექნება ხოლმე მას, თუმცა წინა ჩხუბი, როცა იჩხუბა 2025 წელს ჯან სილვასთან აღწაგება. ჯან სილვამ პირველივე რაუნდში მოუგო ნოკაუტით, რომში გაიმართა ეგ ჩხუბი. ჯან სილვა სხვა ამბავია, სხვა დონეა, ხოლო მურთაზალი მაგომედოვს რაც შეეხება, საპირისპიროდ არის სუფთა მოჭიდავე, ახალგაზრდა მებრძოლია, 26 წლისაა, UFC-ში დებიუტს ჩაატარებს ახლა, დანა ვაითის კონტენდერებში აქვს მოპოვებული კონტრაქტი წინა წელს. 10-0-ზე აქვს ბალანსი, ესეც ერთ-ერთი დაუმარცხებელი მებრძოლია ამ ქარზე. და ყველა ჩხუბი 10-ვე ჩხუბში აქვს ფინიში აღებული. ძირს ჩაღავს თავისი მეტოქეები და შემდეგ ან საბმიშენს უკეთებს, ან ground and pound-ით უგებს ხოლმე ძირითად შემთხვევაში. ამ ჩხუბშიც ფიქრობ, თავიდანვე შეეცდება პირველივე რაუნდში მელსიკი ჩაიყვანოს ძირს და იქ რამე მოუხერხოს. კოეფიციენტებს რო ჩავხედოთ, 3.53 აქვს მელსიკას და მურთაზალის აქვს 1.29, დიდი ფავორიტია ძალიან მაგომედოვი და ბევრს ვერ ვილაპარაკებ. ვფიქრობ, რომ თავიდანვე ჩაიყვანს მურთაზალი და დააფინიშებს, ასე რომ ჩემი პიკი იქნება მურთაზალ მაგომედოვი, თუმცა იმასაც ვიტყვი, რომ თუ უფრო გაგრძელდა ჩხუბი მეორე-მესამე რაუნდისკენ, ბაგდასარიანის შანსები უფრო გაიზრდება, იქიდან გამომდინარე, რომ უფრო გამოცდილია. შემდეგ ჩხუბი გვაქვს ვინისიუს ოლივეირა, თაჩი ანდრე ფილის წინააღმდეგ. ეს ჩხუბი ვინისიუს ოლივეირას უნდა ეჩხუბა გიგა ჭიკაძის წინააღმდეგ და სულ რაღაც რამდენიმე დღის წინ, თუ არ ვცდები, რაღაც 10-15 დღის წინ ჩაეხსნა გიგა სამწუხაროდ. მიზეზი ზუსტად ვერ გავიგე, რაღაც უცნაური მიზეზი იყო. ნევადას შტატში გიგას არ აძლევდნენ ჩხუბის უფლებას, რაღაც მიზეზის გამო, არ ვიცი, მოკლედ ვერ გავიგე. უბრალოდ ვერ იჩხუბა რა, არ მიცეს იმის საშუალება გიგას რომ ეჩხუბა, ამიტომ ჩაეხსნა და მის მაგივრად ჩაჯდა ანდრე თაჩიფილი. ვინისიუს ოლივეირასთვის ეს არის დებიუტი ფედერვეიტში, აქამდე ბენთამვეიტში ასპარეზობდა, ბენთამვეიტში აქვს ყველა ჩხუბი ჩატარებული და ეხლა ადის ფედერვეიტში, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან დიდი ბენთამვეიტი იყო, ძალიან ბევრ წონას იკლებდა. გიგასთან რო ეჩხუბა, ძალიან კაი ჩხუბი იყო ჩემი აზრით, ძალიან ველოდებოდი. ვფიქრობ, გიგასთვის კაი დასაბრუნებელი ჩხუბი იქნებოდა, მაგრამ რას ვიზავთ, ვერ მოხერხდა. ანდრე ფილის რაც შეეხება, UFC ვეტერანია, 25-13-ზე აქვს, ძალიან გამოცდილი მებრძოლია, ყველასთან აქვს საერთოდ ამ წონაში ნაჩხუბარი, აქვს წაგებები, მოგებები, ძირითადად ეგეთი მებრძოლია, ერთს მოიგებს, ერთს წააგებს. თავიდანვე აფინიშებენ ხოლმე, იყო შემთხვევები, მელკიზელ კოსტამ დააფინიშა პირველ რაუნდში, დენიგემ დააფინიშა ასევე პირველ რაუნდში და მახსოვს კიდე ჯო ანდერსონ ბრიტუს ყავს, თავიდანვე ძალიან ადვილად დაფინიშებული. თუმცა თუ გაგრძელდა ჩხუბები და დესიჟენამდე თუ მივიდა, ძირითადად ძალიან ახლო ჩხუბები აქვს ხოლმე, კარიერას რო ჩავხედავთ, ხედავთ split decisions, გაყოფილი გადაწყვეტილებით დასრულებულ ჩხუბებს. ბოლო ჩხუბი ჯოსე დელგადოსანაც split decision-ი მორჩა, წააგო დამარცხდა ფილი. ვფიქრობ, ეგ ჩხუბი შეიძლება ძალიან ჩვეულებრივად ფილისთვის მიეცა. დელგადოს ჰაიპი აქვს და ვფიქრობ, მოუგო ფილიმ ეგ ჩხუბი, აჩვენა თავისი ვეტერანული ჯანი გამოაჩინა. აკეთებს ყველაფერს, ჭიდაობს იმ დელგადოს ჩხუბშიც ეჭიდავებოდა ცოტას, მაგრამ უფრო დგომის მებრძოლია. ოლივეირას რაც შეეხება, როგორც თქვი, ბენთამვეიტში ძალიან დიდი იყო და ფედერვეიტშიც არ იქნება პატარა, ისე არ იქნება, რომ ფილიმ დაჩაგროს თავისი ფიზიკურობით ან რაიმე მსგავსი. ვფიქრობ, რომ ეს ოლივეირას ეს გადაწყვეტილება წონის მომატების არის ჭკვიანური, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრს იკლებდა. ოლივეირას უცნაური დგომი აქვს, ამ უცნაურობით უქმნის ხოლმე თავის მეტოქეებს ძალიან დიდ პრობლემებს, რაც მომწონს არის ის, რომ ძალიან ისეთი დაუნდობელი მებრძოლია, რაც დილობს, რომ
მოკლას რა თავისი მეტოქეები, ძალიან დაუნდობლად ეჩხუბება, აგებს ხოლმე პირველ რაუნდს და შემდეგ უკრიფავს ნელ-ნელა თავის მეტოქეებს ყოველთვის ღლის, როცა იგებს და მასე უგებს მერე ბოლოსკენ თვითონაც იღლება, მაგრამ აი რაღაცნაირად ფუშავს რა თავის თავს, აი აწვება დაღლილია, მაგრამ აი ბოლომდე აწვება მაინც რა, არ ჩერდება საერთოდ. წინა ჯგუფში ბაუტისტასთან შეცდომა დაუშვა, ცდილობდა რომ ეჭიდავა ბაუტისტასთან და ამის გამო დაისაჯა, დააფინიშა რეალ ნეიქედით მეორე რაუნდში ბაუტისტამ. თუმცა ბაუტისტა ძალიან მაღალი დონის მებრძოლია, მე ძალიან მომწონს ბაუტისტა, მგონია რომ ბენთემოიჩი ბევრს მიაღწევს. ეხლა ჯგუფი აქვს თან ჩანიშნული კორიხეს სენტენგენთან. კოეფიციენტები რო ჩავხედოთ 1.34 აქვს ოლივეირას, ფილის აქვს 3.17. დიდი ანდერდოგია ძალიან ფილი, თუმცა ვფიქრობ აქვს შანსები ამ ჯგუფში რომ გაიმარჯვოს. ვფიქრობ დესიჟენამდე თუ მივიდა ეს ჯგუფი, ახლო ჯგუფი იქნება მაინც. კიდევ ერთი split decision შეიძლება იყოს ანდრე ფილის კარიერაში, მაგრამ აი უფრო მაინც ვფიქრობ რომ ოლივეირა თავიდანვე დაანოკაუტებს. ახსენდება ჯო ანდერსონ ბრიტუს ჯგუფი, ბრიტუსთან, ბრიტუს მსგავსი სტილის მებრძოლია, რაღაცნაირად იქნევს ხელებს, დიდ დარტყმებს იქნევს და ესე სუფთა ტექნიკური მებრძოლი არ არის და ზუსტად მსგავსად დააფინიშა ბრიტუმ თაჩიფილი და აი რაღაც ეგეთი მგონია ამ ჯგუფში ჩემი იქნება ვინისიუს ოლივეირა. ჩავიდეთ პრელიმების ჯგუფებზე, შეგახსენებთ რომ დავალაიქოთ ვიდეო და გამოვიწეროთ არხი თუ არ გაქვთ გამოწერილი. ბია მესკიტა, მელისა მუნისის წინააღმდეგ. ეს იქნება ქალების ერთ-ერთი ჯგუფი. ამ კარტზე სულ ორი ჯგუფი გვაქვს ქალების და ეს არის ერთ-ერთი. ბია მესკიტა, მელისა მუნისის წინააღმდეგ. ბია მესკიტა, ბრაზილიელი მებრძოლი, კიდევ ერთი დაუმარცხებელი მებრძოლი ამ კარტზე 7-0-ზე ბალანსით, რომელიც ძალიან კარგად გამოიყურება UFC-ში. სამი ჯგუფი აქვს, ორი ჯგუფი აქვს ჩატარებული, ახლა მესამეს ჩაატარებს. ორივე რეალ ნეიქედით აქვს მოგებული. ეს გოგო არის გადმოსული სუფთა გრეპლინგიდან, ჯიუ-ჯიტსუდან, არის უმაღლესი დონის შავი ქამარი, მართლა ძალიან მაღალი დონის შავი ქამარია. ვფიქრობ UFC-ში მსგავსი ჯიცერი გოგო არავინ არ არის. მის 7 ბრძოლას რო ჩავხედოთ, ჩაყავს თავისი მეტოქეები და უკეთებს საბმიშენს. ან თუ არ გამოვიდა საბმიშენი, აქვს ground and pound-ითაც მოგებული ჯგუფები. მელისა მუნის რაც შეეხება 7-2-ზე აქვს ბალანსი და ბოლოს აქვს ნაჩხუბარი ზუსტად 1 წლის წინ დარია ჟელეზნიაკოვას ეჩხუბა. ის უფრო შეკრული MMA მებრძოლია, შეუძლია დგომში ჯგუფი, ჭიდაობას და გრეპლინგიც, თუ არ ვწდები შავი ქამარია ისიც, თუმცა ბია მესკიტას გრეპლინგთან ახლოსაც ვერ მივა. 1.14 აქვს ბია მესკიტას კოეფიციენტი, მელისა მუნისის 5.50 წინააღმდეგ, ძალიან დიდი ანდერდოგია, მივენდობი ბია მესკიტას გრეპლინგის სკილებს და ვიტყვი რომ ჩაიყვანს თავიდანვე ძირს და დააფინიშებს ან რამე ჩოუკით, ან ground and pound-ით. შემდეგი ჯგუფი ამ კარტზე გვაქვს მიჩ რაპოსო, ალან ნასიმენტოს წინააღმდეგ. ეს ჯგუფი გქონდა ჩანიშნული ზუსტად 1 თვის წინ, მაგრამ ამოვარდა რომელიღაცა მებრძოლი და გაუქმეს საერთოდ ჯგუფი და ეხლა გადმოიტანეს, ეხლა გვექნება ალან ნასიმენტო, შუტებოქსელი მებრძოლი, ჩარლზ ოლივეირას გუნდის წევრი, რომელიც არის 4 ბრძოლიან winning streak-ზე UFC-ში და ძირითადად ეს კაცი არის გრეპლერი, ძალიან მაღალი დონის გრეპლერია, მართლა ძალიან კაი ჩოუკები აქვს, თავიდან დგომში იწყებს ხოლმე და შემდეგ საბოლოოდ მაინც ცდილობს რომ ძირს აღმოჩნდეს და ძირს დააფინიშოს თავისი მეტოქე. ესე თვითონ არ შედის ტეიქდაუნებზე, მაგრამ ხდება ხოლმე ისე რომ ძირს ხდება ხოლმე თითქმის თავის ყველა ჯგუფში, ან თავისი მეტოქე იწყებს ჭიდაობას, ან კიდე დგომში კისერზე მოკიდებს ხელს, ან გილიოტინას შეეცდება, ან რაღაც მსგავს და საბოლოოდ ძირს გადადიან. მის რაპოსოს რაც შეეხება 10-3-ზე აქვს ბალანსი და არის ძალიან შეკრული მებრძოლი, შეუძლია დგომშიც ჯგუფი, ძალიან მსუბუქად დგას ფეხზე და ჭიდაობს კიდევაც, როგორც ვიცი, თუ არ ვწდები ჭიდაობის ბაზა აქვს, თუ უნდა რომ გაიმარჯვოს ამ ჯგუფში, საერთოდ უნდა შეეცადოს რომ ძირს არ აღმოჩნდნენ და დგომში რაღაც მოუხერხოს ნასიმენტოს. 1.47 აქვს კოეფიციენტი, ალან ნასიმენტოს ფავორიტია, მიჩ რაპოსოს აქვს 2.73. ვფიქრობ მაინც უფრო თანაბარი კოეფიციენტები უნდა იყოს, ვიდრე არის, იმიტომ რომ თუ მოახერხა მიჩ რაპოსომ და დგომში დატოვა ეს ჯგუფი, მგონია რომ ძალიან ახლო ჯგუფი იქნება რა, მაგრამ ძირს თუ აღმოჩნდნენ, ვფიქრობ რომ აუცილებლად დააფინიშებს ნასიმენტო.
მიჩრაპოსოს, ზუსტად ამიტომ მაინც უფრო ალან ნასიმენტოსკენ გადავიხრები და ვიტყვი რომ ის დარჩება ამ ჯგუფში გამარჯვებული. შემდეგ ჯგუფი მაიკლ ასველი გასტოლ ბოლანიოსის წინააღმდეგ. მაიკლ ასველი ამერიკელი მებრძოლია, რომელსაც 3 ჯგუფი აქვს UFC-ში ჩატარებული, 2 წაგება აქვს, 1 მოგება. სტრაიკერი მებრძოლია, ბოლოს ლუკ რაილისთან წააგო ლონდონის ქარზე. არ არის ეს ისეთი ძალიან ცუდი წაგება. ასველი ეხლა ბოლანიოსთან დაბრუნდება ამ ჯგუფში, მისი დასაბრუნებელი ჯგუფია და ეხლა ვიტყვი რომ ვფიქრობ დაამარცხებს ბოლანიოს. ბოლანიოსი არის პირველი მებრძოლი, რომელსაც 8-5-ი აქვს ბალანსი. არ არის საერთოდ მაღალი დონის მებრძოლი და საშუალოზე დაბალი დონის მებრძოლია საერთოდ. არ ფიქრობ რომ მიაღწევს UFC-ში წარმატებას და ამიტომ მგონია რომ ასველი მას დაამარცხებს. ეხლა სულ 4 ჯგუფი აქვს UFC-ში ბოლანიოს, 2 მოგება და 2 წაგება. ჩემი ფიქრი იქნება რომ ასველი დარჩება გამარჯვებული. კოეფიციენტებსაც რო ჩავხედოთ 1 და 22 აქვს ასველს. საკმაოდ დიდი ფავორიტია, ბოლანიოს აქვს 4 და 15. შემდეგი ჯგუფი გვაქვს ქალების დაპირისპირება, კიდევ ერთი კაროლ როსა, ლუანა სანტოსის წინააღმდეგ. კაროლ როსა ბრაზილიელი მებრძოლი 19-7-ზე ბალანსით, უფრო დგომის მებრძოლია, დგომში უყვარს ჯგუფი. ეს არის ქალების ბენთემოიტი, ანუ ყველაზე დიდი წონა ქალებში და ძირითადად მოგებები, მისი მოგებები მოდის ხოლმე სტრაიკინგში, დესიჟენით აქვს ძირითადად მოგებები, როცა ეჭიდავებიან, მაშინ აქვს ხოლმე პრობლემები, ძირითადად ეგრე აქვს წაგებები, ნორმა დუმონთან აქვს წაგება 2023 წელს, ნორმამაც ეჭიდავა მაგ ჯგუფში და ბოლო წაგება რაც აქვს აილინ პერესთან, აილინ პერეზმაც ზუსტად ჭიდაობით მოუგო. მის მეტოქე ლუანა სანტოს რაც შეეხება ის ბრაზილიელია, 10-2-ზე აქვს ბალანსი და არის უფრო ახალგაზრდა 26 წლისაა, კაროლ როსა 31-ისაა და ეს გოგო ძირითადად ჭიდაობს. ანუ არის ძალიან კაი კრეპლერი და აქვს ძალიან კაი ძიუდოს გდებები. ბოლო ჯგუფი მელისა კროდენს მოუგო და იმის წინ ტაინარა ლისბოას მოუგო, მეორე რაუნდის ამერიკანათი ჩაიყვანა ძირს და საბმიშენით დააფინიშა. ამ ჯგუფის კოეფიციენტებს რო ჩავხედეთ, ცოტა გამიკვირდა 1 და 79-ია კაროლ როსას ფავორიტია. ლუანა სანტოს აქვს 1 და 98. არ ვიცი რატოა ფავორიტი როსა. მგონია რომ ლუანა სანტოსი ჩაიყვანს ძირს და თუ ვერ დააფინიშა ძირს, დესიჟენით მაინც მოუგებს. ამიტომ ჩემი პიკი იქნება ანდერდოგი ლუანა სანტოსი. გადავიდეთ შემდეგ ჯგუფზე და მივადექით ლევან ჩოხელის ჯგუფს. ლევან ჩოხელი დაუპირისპირდება ლეონ შაჰბაზიანს. ორივე მებრძოლი გააკეთებენ UFC-ში დებიუტს. ლევანს საკმაოდ დიდი ხანია აველოდებით UFC-ში. დაახლოებით 1 წელია არ უჩხუბია ლევანს და ამ 1 წლის განმავლობაში აქტიურად ვარჯიშობს. ლას-ვეგასში გადავიდა საცხოვრებლად. როგორც ვიცი, UFC PI-ში ვარჯიშობს ეხლა ძირითადად. ლევანს თავისი კარიერის ძირითადად დიდი ნაწილი აქვს ბელატორში გატარებული და ბელატორის welterweight-ის ერთ-ერთი საუკეთესო მებრძოლი იყო, საერთოდ ტოპ-10-ის მებრძოლი იყო. ძალიან მაგარი სკილები აქვს ლევანს, ახალგაზრდაა, 29 წლისაა. დაჭუბარი აქვს ძალიან კარგ მებრძოლებთან და ძირითადად არის სტრაიკინგის მებრძოლი, მძიმე სიხელები აქვს ლევანს. მართლა ძალიან მაგარი სტრაიკერია, ნებისმიერი welterweight-ის გათიშვა ლევანს ჩემი აზრით. ასევე აქვს ჭიდაობის სკილებიც, რაც აჩვენა თავის ბოლო ჯგუფებში, ტეიქდაუნებზე შედის ხოლმე. კარგად გრძნობს თავს ძირსაც. ხოლო მის მეტოქე ლევან შაჰბაზიანს რაც შეეხება, ლევან შაჰბაზიანი არის ედმენ შაჰბაზიანის ძმა, 30 წლის ბიჭია, უფროსი ძმა არის ედმენ შაჰბაზიანის. 4 winning streak-ზეა და ეხლა მიეცემა შანსი UFC-ში. როგორც ვიცი, ისიც ლას-ვეგასში ცხოვრობს. აქვს სულ 4 წაგება, რო შევხედოთ. გვეცნობა სახელები გეიბ გრინთან აქვს 2017 წელს წაგება პირველ რაუნდის ფინიშით. გეიბ გრინი UFC მებრძოლია, ფილ როუსთან აქვს მესამე რაუნდის ფინიშით კონტენდერებში 2019 წელს დანა ვაითის კონტენდერებში აქვს ბედი ნაცადი, რომ შემოსულიყო UFC-ში, მაგრამ დამარცხდა. ნოსეს მურიეტასთან აქვს ასევე კიდე წაგება პირველ რაუნდში, ეს არ ვიცი ვინ არის. ბოლო წაგება რაც აქვს რაიან ლოუდერთან აქვს პირველ რაუნდში. რაიან ლოუდერიც ეხლა UFC მებრძოლია. დანარჩენი მოგებები რაც აქვს კარიერაში, ერთი მოგების გარდა ყველა აქვს საბმიშენით. ანუ არის სუფთა გრეპლერი. დიდი ალბათობით ამ ჯგუფშიც ყველანაირად შეეცდება რომ ძირს გადაიყვანოს, როგორმე ძირს აღმოჩნდნენ ამ ჯგუფში, რომ რაღაცა მოუხერხოს საბმიშენით ლევანს, რაც ურთულესი ამბავია და ძალიან დაბალი შანსი აქვს საერთოდ ამ ჯგუფში ლევან შაჰბაზიანს
უბრალოდ ვერ ხედავ მის გამარჯვებას. კოეფიციენტებს რო ჩავხედოთ 3.53 აქვს ლეონ შაჰბაზიანს და ლევანს აქ 1.29 ძალიან დიდი ფავორიტია და ასეც უნდა იყოს. даже უფრო დიდი ფავორიტი უნდა იყოს. ფიქრობ აუცილებლად დაიცავს თავს ლევანი ტეიქდაუნებისგან, გააჩერებს დგომში და უბრალოდ დაშლის და დააფინიშებს ლეონ შაჰბაზიანს. ახლოს არ იქნება ეს ჩხუბი. ჩემი პიკია რა თქმა უნდა ლევან ჩოხელი. მივადექით ბოლო ჩხუბს, ანუ პირველ ჩხუბს და აქ ყავს ოთარ ტანზილოვი, შეინ კოლინსის წინააღმდეგ. ოთარ ტანზილოვი 10-1-ზე ბალანსით. ოთარიც როგორც ვიცი, ლევან ჩოხელის მსგავსად ლას-ვეგასში ცხოვრობს უკვე სადღაც 1 წელია, მერაბთან ერთად ვარჯიშობს, სინდიკატში ვარჯიშობს, ისიც short notice ჩხუბზე ცდილობდა ჩამს დაიყო, თუმცა განსხვავებული რაცაა ოთარის შემთხვევაში, ოთარს 2024 წელს, სადღაც 2 წლის წინ ჰქონდა შანსი დანავაითის კონტენდერების სერიაში, მან იჩხუბა ჯოსიას მუსასას წინააღმდეგ, ჯოსიას მუსასა ახლა UFC-შია, დამარცხდა იმ ჩხუბში ოთარ ტანზილოვი, ერთმა მსაჯმა მისცა ოთარს ეგ ჩხუბი, ვფიქრობ ძალიან ჩვეულებრივად შეიძლებოდა სხვებსაც მიეცათ. კაი ჩხუბი აჩვენა მუსასასთან, გამოაჩინა თავისი ჭიდაობის სკილები, ბევრჯერ შევიდა ფეხში, როგორც მახსოვს, სადღაც 10-მდე ქონდა მცდელობა. არა და ყველამ ვიცით, ოთარი არის სტრაიკერი, კიკბოქსიორია, გრძელი ფეხებით, უყვარს კიკები ძირითადად, ძალიან მაგარი კიკები აქვს. მუსასასთან აი აჩვენა თავისი მთლიანი MMA, შეიძლება ისე ითქვას, ეჭიდავებოდა კიდევაც, დგომშიც ეჭუბებოდა, უბრალოდ აი სულ ცოტა დააკლდა და სამწუხაროდ დამარცხდა, ვერ მოიპოვა კონტრაქტი და იმის შემდეგ ლას-ვეგასშია ვარჯიშობს 2025 წელს. აქვს ჩატარებული ერთი ჩხუბი ლას-ვეგასში Fury FC-ში, გამარჯვება აქვს მოპოვებული. მოკლედ ძალიან განვითარებულია ოთარი და აღარ არის ის უბრალო სტრაიკერი, ადრე როგორც იყო, ძირითადად სულ დგომში ცდილობდა ჩხუბს, ეხლა ჭიდაობაც შვენივრად შეუძლია, კარგად მიქსავს თავის სტილს და ვფიქრობ, რომ დიდი მომავალი აქვს ოთარსაც UFC-ში. უბრალოდ ერთი გასათვალისწინებელი მომენტი არის აქ ის, რომ ბენთემოიტია ოთარი, ბენთემოიტში აქვს ძირითადად ჩხუბები ჩატარებული, მაგრამ ამ ჩხუბისთვის ადის ფედერვეიტში, ანუ ერთი წონით მაღლა ადის ქვემსუბუქში. არ ვიცი რატო ზუსტად შეიძლება პირველი ჩხუბი რახან არის და არ ვიცი შეიძლება მოკლედ რო ქონდა და დათანხმდა ფედერვეიტის ჩხუბს თუ აპირებს საერთოდ ფედერვეიტში, ამას მომავალში გავიგებთ, მაგრამ ხო ფედერვეიტში იქნება და ეჩხუბება შეინ კოლინს, ამერიკელ მებრძოლს, რომელიც ასევე დებიუტს გააკეთებს UFC-ში. ახალგაზრდა შეინიც 26 წლისაა, 7-0-ზე აქვს ბალანსი, დაუმარცხებელია და ოთარისგან განსხვავებით ის სულ ფედერვეიტში ჩხუბობს. ძირითადად ფინიშერია ეს კაცი, თავისი ბოლო ორი ჩხუბი 2026 წელს აქვს ჩატარებული და ორივეში პირველი რაუნდის ნოკაუტი აქვს აღებული და ამ ბიჭის ჩხუბებს რაც უყურე, მართლა კაი დგომი აქვს, სუფთა სტრაიკერია, კაი სტილი აქვს, ძალიან კაი მოკრივეა, მის სტილს მივამსგავსებდი თოფურიების სტილს, მართლა კარგად მუშაობს დგომში. და ვფიქრობ, რომ ეს ჩხუბი ძირითადად დგომში გაიმართება, ძირითადად სტრაიკინგი იქნება, მაგრამ ვფიქრობ, რომ ოთარი შეეცდება ტეიქდაუნებსაც, რაც ძალიან კაი მგონია, ძირს თუ მოახერხა და ჩაიყვანა შეინი, ძალიან გაუმარტივდება, ბევრად გაუმარტივდება ამ ჩხუბის მოგება, ვფიქრობ, დგომში უფრო თანაბარი იქნება. შეინ კოლინსმა შეიძლება თავისი კრივით შეუქმნას პრობლემები ოთარს, მაგრამ ასევე საპირისპიროდ ოთარი თავისი კიკებით აუცილებლად შეუქმნის შეინს პრობლემებს. კოეფიციენტებს რო ჩავხედოთ ამ ჩხუბში, შეინი არის ფავორიტი 1.54 აქვს, ხოლო ოთარს 2.53 აქვს და რა თქმა უნდა ჩემი პიკი იქნება ოთარ ტანზილოვის გამარჯვება. ვფიქრობ თუ მოახერხა ოთარმა და გადალახა შეინი და კარგად დაამარცხა, პატივისცემას მოიპოვებს, იმიტომ რომ მართლა კაი მებრძოლია შეინ კოლინსი. ვფიქრობ რომ ოთარსაც საკმაოდ წარმატებული კარიერა ელის UFC-ში. სულ ეს იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო, წარმატებებს ვუსურვებ ჩვენ ქართველ ლომებს. დიდი იმედი მაქვს წარმატებულად ჩაივლის ქართველებისთვის ეს კარდი. ძალიან მაგარი ამბავია, რომ კიდევ ორი ქართველი შეემატა UFC-ს. ეხლა რახან პირდაპირ ჩასვეს, ეს იმას ნიშნავს, რომ მინიმუმ 3 ჩხუბიანი კონტრაქტი ექნებათ და მიეცემათ შანსი, რომ წარმოაჩინონ თავისი თავი. დარწმუნებული ვარ, საერთოდ ყველაფერს ჩადებენ ორივე ლევანის და ოთარიც. ძალიან კაი fight night-ი გამოდის საბოლოო ჯამში, მარტო ამ ორი ჩხუბის გამო. და მოუთმენლად ველი. დიდი იმედი მაქვს პროგნოზებისთვისაც წარმატებული კარდი იქნება. ამ კვირას მექნება ბეტინგ ვიდეო, წინა კვირას სამწუხაროდ ვერ მოვახერხე დროის უქონლობის გამო. ამ კვირას მექნება, დაელოდეთ იმ ვიდეოს, დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დამიწერეთ კომენტარები, რას ფიქრობთ
ჩემ პიკებზე, როგორი პიკები გაქვთ თქვენ. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace out.